აჰა, ჩამოვედით. ეგ ჩვენი სოფელი. ჩამოვედით ქალო, აჰა, რა კარგი ჰაერია. მშვენიერია რა გინდა. ერთი კაი ეს სამი წელი კი რა არის ეს ესე დავტოვეთ ესა? გაუქურდიათ ქალო სახლი მე მგონი ქალო. რას ქვია გაუქურდიათ, გადავირევი კაცო რას? ქალ სახლი არის გაქურდული ქალო. ვაიმე ცუდათა ვარ, წყალი მომიტანე. რა იყო რა მოგივიდა? წყალი მომიტანე, ცუდათა ვარ კაცო. უფ. მომეცი დროზე. არაყი არის. მოდი ახლა ქალო ამ ჯიგით შენ გამოჯანმრთელებას გავუმარჯოს. რას ბოდიალობ, წყალი მომეცი კაცო. კარგად იყავი, ჯანმრთელად იყავი, ბედნიერად იყავი. რა ვიცი. როგორ ვინ შემოვიდა, ვინ შემოვიდა კაცო? ჩვენ ორივენი ვართ დებილები. დებილი შენა ხარ. ვინ შემოვიდა, ვინა? აი რა რამდენი რაღაცა მქონდა. ორივენი ვართ დებილები ჩვენა. იმიცი რატო ვართ დებილები? კაცო, რო გავდივართ ამ სახლიდან, რო გავდივართ და რო ვკეტავთ გარედან კარებს. ვის გაუგია გარედან კარების ჩაკეტა? უნდა ჩაგვეკეტა შიგნიდან. რო ქურდი გარედან გააღებს იმ კარებს. ქურდი რას ბოდიალობ ერთი გააღებს და ესა შიგნიდან იქნებ ფანჯრიდან შემოვიდა, შიგნიდან ჩაკეტის არ გააღებს? თუ რა, რა, დებილი ხარ, დებილი ხარ, დებილი შენა ხარ. დედა რა წაიღეს ეხლა რა ვიცი? აჰა, ის 30 ცალი ვერცხლის ჩანგალი აღარ არის, წაიღეს. 30 ცალი რა მშვენიერი იყო, როგორი მაჩუქეს. დამპლები ეგენი, და ის შენი მეზობელი წაიღებდა იუდა. დებილები ეგენი. ვინ იუდა ქალო შენ? ვინ იუდა? ხო არა იუდა და ისა. მართლა მართლა. დედა ვინ შემოვიდა? არა, აღშკარად ახლობლის ნაკოლი არის. ვიღაცა ახლობელმა ისაქნა თორე. აბა ვინ იცოდა? უცხომ არ იცოდა, აქ რო ტელევიზორიც აღარ არის. ტელევიზორი რო იდგა და აქ საწოლი რო იდგა, ვინ იცოდა სხვა? ბანკა დაუტოვიათ რა კიდე, ბანკა ხო ხო და ბანკას უყურე. ბანკა ხო მაინც შეგვრჩა. ხო, ბანკას უყურე. ხო. დედა კიდე რა არის წაღებული? ნახე, ქალო, ნახე. რა არის ისეთი რამე ხო არ არის კიდე? არა, ქალო, ეხლა მე ვინ შემოვიდოდა, ვინა, კაცო, რა ვქნა? აა, შეიძლება შენი ძმაკაცები შემოვიდნენ, რა ვიცი. ჩემი ლოთები და ბრადიაგები ყავს, შემოვიდნენ და წაიღეს. ჩემი ძმაკაცები რატო შემოვიდოდნენ, ქალო? ჩემი ძმაკაცები არიან, რაღა მაინდა მე ჩემი ძმაკაცები შემოვიდნენ? მე რა ვიცი, აი ესე. რატო? რატო? აბა ჩემი დაქალები ზონაზე ზიან, გენაცვანე და ვინ შემოვიდოდა? რეგენერატები. ზონაზე რა ვერ გამოიპარებოდნენ გასაქურდად და ვერ აჰა. დედა რა ვქნა, კიდევ კაი ეს საცერი რო დატოვეს. ვერცხლის საცერია ესე, ესა ვერცხლია. ქალო. ცხონებული ჩემი დიდი ბაბუის სურათიც წაუღიათ. დიდი რამე წაუღიათ, ნეტა რაში გჭირდებოდა ერთი. ეგ რა რაში გჭირდებოდა, ქალო, ოქრო კაცი იყო. ოქრო კაცი იყო, ეხლა მაგ სურათს წაიღებენ, გადაადნობენ, მშვენიერი პერსტენს გააკეთებენ. მშვენიერ პერსტენს. ბოდიალობ რაღაცას რა. შენ რა ეგრე იმ კაცს ეგრე ნუ უყურებ. ჩემი დიდი პაპა იცი რა კაცი იყო? რა კაცი იყო, იცი? ხარი ყავდა მოკლული, ხარი ყავს მოკლული. როგორ ყავდა? ხელით ყავდა ხარი მოკლული? არა ქალო რა ხელით დამწყნეული ყავდა და არ აჭმევდა და. და მოკვდა ეს თავისით გარდაიცვალა. დედა ვინ იყო? ვინ? არა, აშკარად, არა, რაღაცა არის, ვიღაცა ახლობ ამერიკიდან აქ არავინ არ ჩამოვიდოდა. ვაიმე დედა ჩემი ყელსაბამი. აქ მქონ. დედა, ჩემი ყელსაბამი წაღებულია. აჰა, წაიღეს ის ოქროს ყელსაბამი, დედა რა კარგი. რა წაიღეს ქალო, ეგ ოქროს ყელსაბამი ხო დაკარგე? რა დამკარგე, რას ბოდიალობ აქ მქონდა კაცო? დაკარგე ქალო ეგ ყელსაბამი. დამკარგე არა ისა ერთი. რა დამკარგე, აქ მქონდა, აი შევინახე და აქ მქონდა. იცი როდის დაკარგე ეგ? მე ვიცი რომ ეგ აშკარად დაკარგული გაქვს, იმიტომ რომ ზუსტად მაშინ დაკარგე შენ ეგა, როდესაც რუსიკომ რო მითხრა როგორ მიხდებაო, მაგ დროს არ დაკარგე. რაო? რა თქვა რუსიკომ? როგორ ამიხდაო სიზმარიო რო დაკარგე. ბოდიალობ ერთი რაღაცას. ლოგინიც აჰა. რა კარგი პატარა გასაშლელი ლოგინი მედგა აქა და რა ქნა ეხლა? დავწვეთ უნდა ერთად ამაღამ. ერთად არა ისა ქალო ეხლა ერთად დამაწვინო, ერთად არ დავწვევით ჩვენა. რატო აბა რა სად დაწვები? ერთად რო დავწვეთ, მერე ვიღა უნდა მითხრას. გადამოდი გურამო. ხო და დაწვები პოლზე მაშინ. აი ეგ პოლზე დაწვები. პოლზე რატო უნდა დავწვე? ხო და იქიდან გადმოხვალ. დედა, დედა, დედა. არა, მე ვიცი ვისი წაღებულიც არის. ვიცი ზუსტად. აი შენი მაზლის ცოლი. ქაჯი რო დადიოდა აქ და ვითომ არა ნახვა მინდა თქვენიო დაეზარა თბილისში ჩამოსვლა რომ გამოერთვა გასაღები და ჩემოვიდე წაიღო ყველაფერი. მაგის წაღებულია ყველაფერი, ის ლობიოც მაშინ, ის ჭიები რო დამიყარა და ლობიო რო წაიღო მარტო. მე ბავშვებს აჭმევდა რა, ის უფროსი იმდენსაც ჭამს რომ ისე უყვარს ჭამა. რა ვიცი, მაგისა ის ბოთლებიც და ყველაფერი რაც გაზიდა. ისა კიდე ეზოში რო შემოვედი, ნაგავი არ დამხვდა, კიდე ის ნაგავიც მაგის წაღებული იქნება. მათხოვარი ნაგავს რო ადამიანი წაიღებ. რა არის მართლა ეგა? ნაგვის გადაყრა რომ მინდოდეს, აღარ ნაგავი აღარა მაგ ეზოში. ნეტა შენა რა ის კალგოტკაც აღარ არის გარეთ რო ეკიდა, მშვენიერი კალგოტკა იყო, თბილი ისეთი. რომელი კალგოტკა? რომელი და ის ხახვები რო ეყარა შიგნით. მშვენიერი გამოსასვლელი კალგოტკა მქონდა თბილი. მათხოვრები ეგეთ. რა გინდა მერე ჩემი მაზლის ცოლთან რა გინდა მერე? რა მინდა და აი ეგ მინდა რო ვაპაპაშებ აქ და ხმას რო არ ვიღებ, აი ეგ რო ჩამოვლენ, ჩამოეთრევიან, რო დავაგინებ ამის ამღების ესე და ესე მეთქი, მერე ნახავ. რო შეეწერება და უბანში რო ცქმის ვერ გამოყოფს, აი მერე ნახავს ეგ. შენ რა განო ვერ ახარ, რო დააგინო ეგრე სად არის? მერე იმა რო დაგაგინოს იქით პირიქით რო წამღების და დამბრალებლისაცო? და რა პრობლემაა რა, ვეღარ უპასუხებ რა. კრიჭი, მაგრა ტელი შენი სიტყვა გადამჭერი, მოჩა, ვსო. ვეღარ მიპასუხია რა. დეგენერატები ეს რა, ურიკინებ რა. აჰა, აი ეხლა რა უნდა ვქნა, რას გაიგებთ? არა, აი იმასთან კაფელში კი რო არის ბონდო, კაფელს რო გვიკეთებს ხოლმე აქ. აი იმასთან უნდა წავიდე საღამოს, იმას ეცოდინება ვისი აღებულიც არის ეგ. ვინ ბონდო, ვინ კაფელს გვიკეთებს? კაფელს ვახტანგი არ გვიკეთებს? კაცო, ვახტანგი გვიკეთებს თბილისში კაფელს და აქ გვიკეთებს ბონდო. ჩამოხვედი? მანუჩა, როგორ ხარ, გურამ? ნანუ. ჩამოხვედი? ჩამოვედით. როგორ ჩამოხვედი? რავი, ავტობუსით, ჭყიპოს ავტობუსით ჩამოვედით რა. ჭყიპოს ავტობუსით? ჩამოვეთრე ნეტას. ეგ ჭყიპო სამთავისში არ დადის, კაცო, სამთავისის ავტობუსზე ზის. სამთავისზე რო იჯდა კასპზე ზის ეხლა, კასპის რეისზე. რატომ კაცო? რატო და იქაო სამთავისის რეისზე მაღაჩაღებენო, ლანძღავენ, მაგინებენ და მცემენო და. აქ კასპის რეისზე კიდეო მარტო მაღაჩაღებენ. ხო, გურამ! ე აქ უფრო რა არის ბიჭო ეს? ჰა? აბა რა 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 არეულ-დარეულები ხარ? რა მოხდა კაცო? გაქურდეს არ იცოდი? გაქურდეს? ხო. ვინა? ვინა და ვითომ არ იცი ვინა? თქვენაც ცხოვრობ და თქვენ და ჩაგაბარეთ ეს სახლი და ვინა? ვინა დეიდა-ჩემის დამა? მაშ ვინა კაცო არავინ არ მინახავს აქ. ხო, არაფერი. ერთი შემთხვევა იყო, ორი ბიჭი გადმოძვრა ფანჯრიდან. ხო. სამი კარიდან. ხო, არა, კეთილი გულით გადაძვრნენ რა. ხო, არა, ეხლა ეგრე ხელს როგორ დაადებ? საძინებელი სულ ამოტრიალებულია ყველაფერი, გადმოქექილია. კიდევ კარგი რომ ინტიმურ ოთახში არ შევიდნენ, თორე ამ წაიღებდნენ ყველაფერს. კიდევ კარგი. ხო, რა, ინტიმურ ოთახში არ შევიდნენ მართლა. იმ ბალიშში 300 დოლარი მეტო და ისიც არ არის ალბათ. 300 დოლარი? 240 იყო კაცო. რა იყო? რამდენი იყო? 240. 240 იყო? ხო. სად წაიღე 60 დოლარი? რა 60 დოლარი, რას ბოდიალო? 300 დოლარი იყო იქა. სად წაიღე 60 დოლარი? 600 დოლარი იყო კაცო, დადი რა. ეხლა ესა, მანუჩარ მომისმინე ერთი. შენ ცოტა დალაგებული კაცი ხარ და რაღაცა და. აბა შენ ვისკითხე, მაგ იქ ხო არ იყო შემოსული? არა, ხელს კი არ ვადებ და რას ლაპარაკობ? აი, არ გავიდი აქედან ცოცხალი გავიდე. ხო და აბა ერთი კითხე რა, ხო შეიძლებოდა ეხლა ეგ შემოსულიყო ცოტა ხელამცდარი ბიჭია და მე კი არ ვაბრალებ, არა. მე კი არ ვაბრალებ. ო, კითხავ, შეიძლება შეეშალა სახლი ეხლა ბავშვი არის და შემთხვევით სხვის შეიძლება, შეიძლება, რა ვიცი, კითხავ. რა, ხო შეიძლება. ნო, ბიჭო, კითხე მაინც. ხო, გურამ, არ დავლიოთ? რა? არაყი? არაყი. რა, აბა რაღა უნდა დავლიოთ, წაიღეს ყველაფერი. აი ის არაყიც წაიღეს. არა, ცოტა მაქვს, შენი არა. დარჩა. დარჩა? ხო, რომ მიქონდა ცოტა დამიტოვეს. შენთან დატოვე? ხო, ცოტა. ხო. ხუთი ჭიქა გამოვა. დავლიოთ? მაშინ, შენ მანუჩარ იცი რა ქენი? აი ეხლა წადი. წადი და ის სოფლის ბიჭ-ბუჭები რო დგანან იქა ბირჟაზე. აი ეგენი მომითრია აქა, მაგათი ნაჩალიჩებია ეგა. წადი ეხლა კაი ბიჭები? კაი ბიჭები თუ რაც არიან, მწვანე ბიჭები წადი, მიდი. ხო. ვინ უნდა მოიყოლოს? ვინა? ვინც უნდა მოიყოლოს, მე ვიცი. აბა რაღა უნდა ვქნათ ეხლა? რაღა უნდა ვქნათ, ჭირი ვქნათ, რა უნდა ვქნათ, კაცო? რა ყველაფერი დენი არ არის, აბა ქალო. დენი მაინც იყოს, პრისიონერას უყურებდით. აბა. პრისიონერას არა. ტელევიზორი არა გაქვს და რაზე უყურებდი? არც დენი არა გაქვს, არც ტელევიზორი არა გაქვს. ხო, პრინციპში შენც მართალი ხარ. აი მეც სასულელი. პირველი ეგ მაინც მეთქვა, ტელევიზორი არა გვაქვს, დენი პრისიონერას მაინც უყურებდით მეთქი. ისე რა მაინტერესებს ეხლა? დენი რო გვაქვს. დენი რო გვაქვს და ტელევიზორი არა გვაქვს. მაშინ უფრო მეტი შანსი არა გვაქვს რო უყუროთ ტელევიზორს, ვიდრე როდესაც დენი არა გვაქვს და არც ტელევიზორი არა გვაქვს. რას ბოდიალობ? როგორ არის რა? რას ბოდიალობ? რა ამაბელია კაცო? ხო. არა მაქვს, რა გაქვს, რა. იმაზე გამახსენდა ტელევიზორზე, ამას წინა ტელევიზორში თქვეს, რომ თურმე სტატისტიკა გვეუბნება, მე რას მეუბნება ამბობს რა. რომ თურმე ერთ კაცზეო, მოდისო სამი ქალიო საშუალოდ. გაიგე? რას ლაპარაკობ? ხო. მართლა მერე? აბა ეხლა შენ ანგარიში ხო იცი? ანგარიში ხო იცი? ვიცი, კი. აი ეხლა გამოიანგარიშე ერთ ქალზე რამდენი კაცი მოდის? 1/30 ხო მოდის კაცი? ხო, მერე? ესე იგი, კაცი რო გავყოთ სამ ნაწილად. თავი, ტანი და ფეხები. ხო, რა იყო მერე? ეხლა რა გამოდის? შენ რა შეგხვდა? ჩემი ფეხები? შენ დებილო, შენა დებილო, ჩემი ფეხები. დებილი ვით იცი. აჰა! ისინიც არა გაქვს ნორმალური. ადა, არ მათქმევინო მართლა. დებილო, შენ ეგრე მაშინ სტატისტიკას რო გავყვეთ, გელაცვალე, 100 ნორმალურ ქალზე ერთი თავგასიებული მოდის და ისიც მე შემხვდა. თავგასიებული განახებ მე შენ აჰა. რა უნდა ვქნათ ეხლა რა, თბილისში ცხოვრება არ შეიძლება, აქ უნდა დავრჩეთ. დავრჩეთ და აქ ვიცხოვროთ, აბა რა ქურდებს ხო არ დაუტოვებ ამ სახლს. აქ რას უნდა ვიცხოვროთ? ვიცხოვროთ, მივხედავთ სახლს, აქ ვიცხოვროთ, აქ ვიყოთ ბავშვებიც იქეთ იქნებიან. ქალო, აქ როგორ ვიცხოვროთ? მერე ან საჭმელი არ გვინდა, ან სასმელი არ გვინდა, როგორ ვიცხოვროთ აქ? კაცო, შაბათ-კვირას მე ჩამოვალ ხოლმე და ჩამოგიტან. შენ ჩამოყვალ, ჩამომიტან. ისე გახსოვს ქალო, პირველად რომ მოგიტაცე აქ არ მოგიყვანე? ა? სადა? აქ არ მოგიყვანე რომ მოგიტაცე? რომელი ერთი დავიმახსოვრო, მე რა ვიცი. მოგიყვანე. რა რომელი ერთი რა რაღა დამახსოვრება უნდათო. ქორწილში რო გამოგიცეკვე, თუ გახსოვს ისა. სად ქორწილში გამომიცეკვე? ესე რომ შლიდი ხელებს. სად როდის გამომიცეკვე ქორწილში? აა, თუ შენ არ იყავი. რა, არ ვიყავი? არ იყავი კაცო, ის სხვა იყო, სხვა ქორწილი. და იცი, ეხლა შენ რაღაცას მატყუებ მე აქ. აქ მე შენ რაღაცას მატყუებ. როგორ? არაფერს არ გატყუებ, კაცო. რაღაცას როგორ ქორწილი ქონდა და არ დამპატიჟე? ვერ გავიგე, სიძე იყავი, რა დაპატიჟება გინდოდა? სიძე რო ვიყავი, მე რა უნდა გეთქვა, კალო, ერთი სიტყვით მაინც არ უნდა გეთქვა. წადი რა ერთი მართლა ბოდიალობ რაღაცას. სიძე ვიყავი, სიძე. მიდი, გადი ერთი რა, კურტ კობეინთან ისა ის გამოართი. ვისთან გავიდე ქალო? არაფერი ჩემთვის ბოდიალობ. ქალი თავქარიანია, ხო იცი უხდება ქალს თავქარიანობა. ცოტა თავქარიანიც უნდა იყო, ისეთიც იყო. აჰა, ქალო შეხედე, მოდი ახლა. შეხედე დედაჩემი რა ლამაზი ქალი არის. ხედავ? შეხედე. ეს შეუბედურო დედაჩემია და არა დედაშენი. მაგასაც ვერ ასცნობ. დედაჩემია, ქალო, შენ რას მას? დედაშენი როგორ არის? დედაჩემია, კაცო, რა? დედაჩემია ეს! დედაჩემია! დედაჩემია! წამომეცი რა, რა. დედაშენი და დედაშენი დედაჩემს ვეღარ ახსნი. ხო, დედაჩემია ესა. მიდი რა, მიდი რა. ნუბლატაობ. ეხლა ამ ჰაერზე არ მაცემინო თავი იცოდე. არ მაცემინო ამ აი სისხამდვილის ჰაერზე თავი. დამიწყო ბლატაობა და ისა. შენ მართლა. ვის უნდა აცემინო? ვისა და ის. ხო, მოდი ისა, მოდიჩარ, მოდი. ხო, მოგიყვანე. მოიყვანე? კაი ბიჭები მოგიყვანე. შემოვიდნენ. რა კარგი ბიჭი ჩანს ესა? კარგი ბიჭი ხარ შენ. პატიოსნები არიან ქალო, არა? გაბზანდი შენ მადლობა დიდი. წადი, წადი. ო, გურამ, მერე რა. ხო, შეუმტყევ. დაგრჩა არაყი. ო, შენი. არაყი დაგრჩა, არაყი. რა იყო, დეიდა? რა უნდა იყოს? რა არის? რატო ეხლა გაჩუმდი, გააჩუმე რა იყო და ის იყო, ვითომ არ იცი. ბინა გაიძარცვა. დასავაზვრატებელი არის ბევრი რაღაცა. მოსატანი უნდა მოვიდეს იცოდე. ბევრი არის საქმე ეხლა არ მეპლატავო და ისა. მე რას მიბარებ? მაიცა ბიჭო, რა ჩვენც მეტი ვერავინ ნახე უბანში დეი და? უყურე ერთი ამას. ხო არა, რატო დაგვიბარე? ჩვენ რას გვიბარებ? ეხა მე რაც მე რა ვიცი. ერთი მოდი აქ აბა ერთი ჩავჯდეთ რა. მოდი აქ. ერთი ჩაჯექი, შენი დექი ჩაჯექი. ჩაჯექი, აბა ერთი ეხლა. შენ ხო არაფერი გეშლება. რა უნდა მეშლება მიბარე? ნუ მებლატავები და იმი მე გაქარი ეხლა. ეკაჩავე, ეკაჩავე. აა შენ გაჩუმდი იცოდე. გაჩუმე შენ. იცოდე მოსატანი მოვა და დაივაზვრატება ყველაფერი. მერე მე ბაზარი არ მინდა აღარ დამიწყო აქ ბლატაობა ეხლა თუ შემოგწყე ისა. არა ნო ნო ჩაჯექი. წამოეთრი ეხლა, წამოეთრი ჭყიბოსთან გავარკვიოთ ეგ საქმე. ჭყიბასთან რა მინდა არ მინდა ჭყიბასთან არ არა არ მინდა ჩაჯექი ჩაჯექი და იმას ნუ იმები ვიძრები. ეკაჩავე რა იყო? გაჩუმე შენ. არია რა უნდა ვეკაჩავო? ქალი ბებია შენია. არ გაბლატავდნენ კაცო ვინ არიან ესენი? წამოდი წამოეთრიე ეხლა. ო გაბლატავდნენ, გაბლატავდნენ. ელი კი არა და მე როგორ გაბლატავდნენ? წამოეთრიე ეს ისა სირისტიანიც ვინ მომიყვანე ვინ არის ეს? სად არის? რა წაიღე? არაფერი რა წავიღე. წაიღე კაცო წაიღე მაინც არ მჭირდება. ეკაჩავები ქალო, შენ ხელები არის. წაეთრიე შენც მიდი. რას ეკაჩავები? შენ ხელები არის. წაეთრიე. ჭყიპოსთან.